საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის განცხადება საზღვარგარეთ საარჩევნო უბნების გახსნასთან დაკავშირებით სესკო ეხმაურება. საარჩევნო კომისიის განმარტებით საარჩევნო ადმინისტრაციის მიმართ უსაფუძვლო და დისკრედიტაციული ბრალდებები გაჟღერდა. მათივე თქმით, ასეთი განცხადებებით პრეზიდენტის ადმინისტრაცია ხელს უწყობს იმ დისკრედიტაციულ კამპანიას, რომელიც უწყების წინააღმდეგ დაინტერესებული მხარეების მიერ ხორციელდება. Ჩვენ გვესმის უსაფუძვლო ბრალდებები ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიმართ, რომ მან მიიღო დისკრიმინაციული გადაწყვეტილება მაშინ, როდესაც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სხდომაზე საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებული ოფიციალური მონაცემებზე დაყრდნობით კანონმდებლობის სრული დაცვით მიიღო გადაწყვეტილება და 42 ქვეყანაში 65000-ზე მეტ მოქალაქეს მისცა იმის შესაძლებლობა, რომ არჩევნებში მიიღოთ მონაწილეობა. სამწუხაროა, რომ გადადის სამართლებრივი სივრციდან ეს პოლიტიკურ სივრცეში და ხდება როგორც საარჩევნო ადმინისტრაციაზე თავდასხმა.